მოგესალმა ვიტკოგა თივიზე. სამართალდამცავებმა თარხნიშვილის ქუჩაზე მომხდარი მამაკაცის დაჭრის ფაქტზე წარსულში ნასამართლევი და ამჯერად პირობითად მჟავდებულის ქვეშმყოფი პირი დააკავეს. ჯამთელობის განზრახ, მსუბუქი დაზიანების ბრალდებით იუწყება ქართული მედია. შემთხვევა თბილისში გუშინ მოხდა. გავრცელებული ინფორმაციით მამაკაცი, რომელიც დაჭრეს, მოდის ექსპერტის დალი ჩიტაძის ვაჟია, 39 წლის ვახტანგ სუთიძე. დაშავებული მამაკაცი საავადმყოფოში გადაიყვანეს, მის სიცოცხლეს კი საფრთხე აღარ ემუქრება. ჯერჯერობით უცნობია, თუ რა გახდა ინციდენტის მიზეზი. გამოძიების ინფორმაციით, ბრალდებულმა სუთიძეს ჭრილობა ცივი იარაღით მიაყენა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. სამართალდამცავებმა იგი მომხდარიდან რამდენიმე საათში თბილისში დააკავეს. პოლიციამ მისი საცხოვრებელი ბინის ჩხრიკისას დანაშაულის ჩადენის იარაღით დანანირტკიცება დამოიღო. გამოძიება ჯანმრთელობის განზრახ, მაგრამ მსუბუქი დაზიანების ფაქტზე საქართველოს 120 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს. დალი ჩიტაძე წერს, რომ მისი შვილი უკვე კარგად არის და მის ჯანმრთელობას საფრთხე არ ემუქრება, თუმცა პიროვნება, ვინც დაჭრა, ამბობს, რომ ის უბრალოდ გიჟია და შეურაცხადი დადის თავისუფლად ქვეყანაში. გთავაზობთ ვიდეოს, რომელიც გიორგი გასვიანმა გადაიღო საავადმყოფოდან. მიდამ, არ ვიცით, როცა ფსიქიურად არ არის ადამიანი ნორმალური, როდის რას მოიმოქმედებს, არავინ არ იცით. ამიტომ უნდა ხდებოდეს, რომ იძულებით მკურნალობა უნდა ხდებოდეს, უნდა არ შეიძლება მკურნალობას რომ განმარტოთ, არ იცნობს კანონმდებლობა იმ შემთხვევაში, თუ არ არის საფრთხის შემცველი კონკრეტული პირის მოქმედება. ამ შემთხვევაში, რადგან დაფიქსირდა უკვე და დაიჭრა დალის შვილი, უკვე იძულებით მკურნალობას დაექვემდებარება, თუ კი არის ეს აშლილობა. და ფაქტია, მარიამ, ფაქტია, რომ ეკლესიის წარმომადგენლებიც ამბობენ, რომ ეს იყო ფსიქიურად, ანუ არამდგრადი ადამიანი. და ყოფილა კონკრეტული შემთხვევა, როცა ის ხელით ეხებოდა ადამიანებს, ხო? ინიციატივა, რომელიც მეც მაქვს, დიდი ხანია ვამბობ და ვგრძნობ, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც იარსებებს ექსპერტიზის დასკვნა, პიროვნებას არის ფსიქიურად შეშლილი, ვერ იაზრებს საკუთარი ქმედების არს მნიშვნელობას, ასეთი ადამიანი ავტომატურად უნდა დაექვემდებაროს მკურნალობას. მაგრამ ესეთი რამე არ ხდება და პოლიცია მხოლოდ მაშინ რეაგირებს, როდესაც მოხდება უბედური შემთხვევები და რამდენი ერთი სიუპლისი და უბედურება გველის. აბსოლუტურად შემთხვევით იყო. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა თივი და დაუნლოდეთ მომდევნო საინტერესო ვიდეოს.